მოგისალმებით მეგობრებო, მე ვარ ცუმბი და ეს არის Stumble Guys ახალი ეპიზოდი. მოკეთ, წინა ვიდეო ავიდა 1500 ლაიქზე, რისთვისაც დიდი მადლობა ყველას. დაახლოებით 3 დღეში შევიდა 1500 ლაიქზე, ძალიან მაგარი არის. მოდი ისე შევძლოთ, ისევ თუ შევძლებთ, უმაგერესობა იქნება. აი ეს ეპიზოდი ჰოპ, უმარტივოსა და ლაიქი გამოწერა და მთელი ამბები. მოკეთ, რა ხდება? წინა ვიდეოში შეგკვეთით, თუ ავე 1500 ლაიქზეთ ხო, მაშინ ვიყიდიდი skin-ებს და მთლიან Stumble Pass. აი ეგ დაბლახედავ Stumble Pass. მაგას ვიყიდით ხო? ხო, თან live-ს ქონდა, live-ს თამაშით. მოკეთ, მთელი ამბები მაგად გავერთეთ. ძალიან მომეწონა, რომ აი ესე შეგიძლია ფარტი შექმნა აქ. აი ეგ უბრალოდ create-ს დაეჭერ და უბრალოდ აი ეგ რაღაც კოდი გამოჩნდება. აი ეს რაღაც კოდი ჩნდება, ამ კოდით მე გიჯოინდებიან მეგობრები და შეგიძლია ითამაშოთ, ძალიან მაგარი რაღაცაა. მოკეთ, შევდივართ shop-ში და ეგ არის პირველი free არის, მოდი free გავხსნათ. პერსი დატრიალება გქონი ჩაოლებრივი, ნახოთ აბა. არ გვაძლევს ლატრიელებას, ა დრო უნდა. მეცა, წესით უნდა იყოს მაინც. რაღაცა ბაგივით არის თითქოს. კაი, მოდი ნოვიპოვოთ ახლა ჩვენ შემოთავაზება. აღარ არის შემოთავაზება? 99 არის რაღაცა ეპიკის ამბავი. ოპა, ოპა, დატრიალდა, დატრიალდა. მიდი, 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 დააგდი, კრამი დააგდი. სკინი დაგვიგდი. ოპა, ტოკენი არა, ტოკენი არა. არა, რა თემია ეს ტოკენი არც ვიცი, თორე კი მომინდებოდა რომ ვიცოდი რა შემიდა საერთოდ, აზრია რომ ისთვის არის. კაი, ეხლა რეკლამას თუ უყურებ, მაგ შემთხვევაშიც გამახსნებს. აა, სკინის ყიდვა შეიძლება ტოკენებით. მეტი არაფერი ხომ გონი? კარგი, ის შემოთავაზება აღარ არის, ხახნო. იმასო გვაძლევ და რა ქვია, 1400 ჯემსო გვაძლევ და 7 ლარად. მოიცი რა ღისაკა ფასი? აა, აქტივ 1200 იღებს. კაი, დავუდებ მას შემოთავაზებას, მოდი ჯერ არ გვინდა მას შემოთავაზების გარეშე რამის ყიდვა, იმიტომ რომ ეხლა ვიყიდო ცუდი ამბავი იქნება, ისიც არ გვინდა. კაი, რაღაცა skin bar pass-ში გვექნება, ანუ pass ჯერ არ ვიყიდი მაშინ. დავუდებ იმ შემოთავაზება რომ გამოჩნდება და მე ვიყიდი მაგას, რა, იმიტომ რომ ეხლა ნამდვილად არ ღირს რაღაცა roll არის გადახდა და კიდე რაღაცების დამატებები მაგისთვის. იმიტომ რომ 7 ლარად იყო 1400. ოპა, ეპიკი ხო, ეპიკი დატოვე და ეგ არის ეპიკური სკინი დავაგდეთ. ეკვიპნაო პირდაპირ. ოკეი. ზო, კიდე რა გქონდა? ხა ფასი თუ მექნებოდა გავხსნილი ამასაც. მაგრამ არაუშავს, ად ჯერ ავიკაჩები რამე რომე და მე ერთიანად რომ ვიყიდე უფროსი გიჟი იქნება. ეს free ეპიც ხო არ გამიხსნაoverline? რეკლამებს უყურებთ და ნახოთ რა გამოვა. დაინტერესებს თამაშია. ესე ესეთი თამაშები თუ გინდათ გადავიღოთ და კომენტარებში. დავიდეთ, დავიდეთ, წავიდა რამე ჯუპა ლეგენდარი. ან ჯემები დაგვიგდე ვაფშე მაგარი იქნება. ოპა, ლეგენდარს გაცდა? კიდევ ტოკენი? არა, ოპა, 10 ჯემი მშვენიერია. ეს ის თამაშია რომ მეზარენ გადაიღეო. ისე პაბჯი მობაილზე გეტყვით, უბრალოდ ცუდად თამაშობ და მაგიტომ არ მინდა რომ დიდად გადავიღო, იმიტომ რომ ისეთი მაყურებელი ყავს პაბჯი მობაილს, ვერ ამუღებ მე ჩემ გადაღებულს და სუწერინ ხოლმე რომ ო ცუდად თამაშობ. ზეგის რაღაც ეს, მაგიტომ არ ვიღებ ხოლმე. რავი. თუ გინდა სამაიჩო გადავიღო და კომენტარებში. ოპა, დავიდა. იგი მიდი, მიდი, რა მისერიოზული. ისევ ჩემი? ოპა, იგი იყოს. ჯადოქარი. შვენერია, ჯარდოქარი სკინის დავაგდით, უკვე მეორე სკინი. აუ, всё, წავიდა მე-3 დატრიალება. აი, გარის, ბა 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 რა იქნება, რა იქნება? იგი მიდი რა სერვიუსული დავაგდი. კინდერსაც შოუარა და 3 ტოკენი. კაი, დავიწყეთ თამაში ჩვენი მეომრით ჯერ. მოკე ხა თუ გინდა თუ გადავიღო კიდე შემდეგი ნაწილი ლაიქები არ გავიწყება და არავითარ შემთხვევაში. ნახოთ ხა რა გამოგვივა. ოპა, ეს რაღაც მაიმუნი მეუდანია. სო ყველა ვარიანტში უნდა გავძვრეთ ხა 16 კაცი რამინეირად. რა ხდება? ა საფტუნავებელი ვის სუ. სრულნა ვიხტუნავთ და ვიხტუნავთ. არა, ეს რა არის? მეგონა წინ გადამახტუნები და უბრალოდ რაღაც კარგი გადასახტო მეგონა. ძლიერად მიგონა ხტუნებდა და თურმე ვაფშე ვერ დახტის კარგად. ხოპ, აკეთ. მერე, აკეთ. მერე, აკეთ. ეგ არის. ძალიან კარგი. ოპა, ოპა, ესე ჭედვა იყო. ვაი, ესე ჭედვებია. რაღაცა ჭედვები არის სერიოზული. ნახე, ნახე რა ხდება. ვაი მე, რაღაც ინტერნეტის პრობლემა მქონდა. არა, მე ხატავები სადგა დამაგდო. ვაუ, შანსი არ მაგონი ხა გამარჯვების მე რენეივი. ვაი მე, ვაი მე, ვაი მე. ვაი მე, ვაი მე. მიდი, მიდი. არა, არა. არა, სათმაგდებთ რა უბედურება. აი, წინ ხელია ჩაითვალა, ჭედავ და დამაგიდო წავაგე. შა. ხლა მოსიგებ, წავიდა. გავიშურე წინ. აქედან მეხვდეთ. ჰოპ. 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 გაია. მიდი, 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 მიდი. ოპ, ეგარი. აა, ახტი, ახტი, ოტიკი. ვაი მე, რა სუდათადგა. ჰოპ, გაია, მივდივართ.
ვაი მე კარგი რომ უბრალოდ მოზრდ არ გავიჭედი თუ კებიორს ნიშნავს აქამდე მოსვლა დაიწყო ჭედები რა ვაი მე სადა ვარ არა ხوار მე ხატავები რა უბედურება არის ხოპ ხოპ არა საჩოცვირი ვაფშე მადერავირ ვარდება და მაინდა მაინც მეჭავარდი ერთადერთი ვარ ვინც მადვარდება არა მე ხატავები გავახცი მაინც სერიოზული ამბები იყო ხოპ დავდა ეგარი გაია ო ვარა მე ხატავები კიდევ რაღაცა უგზრო ჭედები არის ხოპ ოიმი რა შეკითხე რატო დაწოლილი რატო დადის ხოპ ეგარი გაია ოიმი ეხა აღარ გაჭედო всё ცოტა დარჩი თავი ეხა აღარ ჭედოს აღარ ჭედოს ოიმი რა ხდება ოიმი არა არა ვიროვდი ვარ ой мира маймуну бахтеба миди бехатаები არა ვიხაცამ შეხტა მაინც მიდი ეგარი ის 16 კაცი შევაღწიეთ შვენიერი რა ჭდები ეს რა არის ой მე შარში ვარ დავიდა 8 კაცი უნდა შევაღწიოთ ახლა ეს მაგარი ვაი ეს რა იყო ეს რა იყო ой მე რაღაცა უზრო ჭდები არის ვაიმე რა ხდება ვაიმე რა ხდება არა ორივე ბურთი მეჭახება რა უბედურება რაღაცა სკინი არის მგონი ხო მაიმუნური თუ რა ხდება რატო ხდება ყველაფერი მაიმუნობა ერთად ჰა შო გავწერი შევალ რაში არ წინ ეხა მივიდოთ 6-ში მგონი რაში უნდა შევაღწიოთ ვაიმე ყველას დაგვიჯახა გადავჭით ო არა ვაიმე ეგარი შევაღწიეთ. ძორ, მერვე ვიყავი, როგორ გამიმართლა? არა, ბოლოს ვიყავსა და არ ჩავავში მივასწარი. ოი, მე ტალახში უნდა ვიბანაოთ ახლა. როგორ უნდა გადავჭე? ვсё, პირველობა გვინდა ყველა ვარიანტი. ოპ, დავიდა. მიდი, ახტი, ეგარი. ოპ, მიდი, უნდა გავწერთ ახლა ყველა ვარიანტი. ოი, მაგ ჭედვა ძალიან ცუდია. აქ შედო ძალიან ცუდი ვარიანტია, შეიძლება უცებ შესრიალდეს, რომ ვერც გაიგო საწახვედი. ხოპ, გაია. ოი, მე პირველი არა ვარც და ცუდი ეგა. ხოპ, გაია, გადავშით. ოი, მე კარგად მივდივარ ჯერჯერობით. თითქმის პირველზე ვარ. ხოპა. ხოპა, პირველი. პირველი ადგილი ხახუნო ბოლოსე ვიყავი და პირველამდე მივაღწიე ხوار გადაო ვაი ყველა ვარიანტი ლაიქი მაგის გამო 100 ჩვენია მეომარი არ დამარცხა და როგორი ჭედები მქონდა და მაინც გავიმარჯვე ოპა 100 ავიღეთ პლუს 30 რამე რუმე მთელი ამბები ეხლა უნდა შევცვალოთ სკინი ყველა ვარიანტი ლო ნახოთ რა სკინი შეგვიძლია აი ეს ჯადოქარი წავიდა get news კი არ მინდა მეყოფა ჯადოქარი მეყოფა ჯადოქარი და მეყნეთ როგორ თავაყენო ეს სადა დაყენებ კი ავირჩი მაგაშიო არა რაღაცას უნდა ვაჭირო დაყენდეს რადგან ერთ არის ავირჩიეთ აა იუ საი აკუწელია სიო ეგ არის ყველას ცოტა 1000 საქართველოში აქვთ კი არა გვირგვინი ყველას ცოტა აქვთ 93 რა ამბავია მე მაგ 3 ოპა ის რაღაც ახალი არის ამაზე არ მითამაშია, აი ეს მითუმეტესო დაგრიალობს ახლა. კაი, გავძერით. კაია, ისიც გავძერით. ხოპ. ხოპ, კაია, კარგად მივდივართ. ხოპ. ხაიქით, კაია. მეორე შევალ არ მჯერა. ხოპ, კაია. გადავედით. ოპა, გადავრჩი მაგრა. პირველი შევდივარ, ხო არ გადავ. ოპა. ოპ. პირველი მე უნდა შევიდე გამიში. ეგარი, პირველი შევედი თუ მეორე არ ვიცი, მაგრამ 16-ში რო ესე ახლოს მევედი მაგარია. აი მე ვაიმე ჩამორჩი, ვერ დავინახე როდის დაიწყო. კაი. უნდა გავახციოთ. რამენაირად. ოპ. ოპ, კაი. იმედია შევალ რიანში ხა თორმე ძალიან ცუდი იქნება რვაში წოველი შევიდე ძალიან ცუდი იქნება ოპა
კაია, გავახცეთ აქედან. ეს ერთი გახცევა, ჭედები არ არის და წესით უნდა მოვიგო ახლა, მეტი შანსი მაქვს უკვე ჭედების გარეშე. ვაი, მე რავქენი, გადავრჩი, მაგარი გადარჩენილი ვარ. ძალიან მაგარი. ოპ, აი ესე კაია. შო, დავეწიე უკვე, ხო არ გადავ. ისე ძალიან ჩამურჩინა, დავეწიე უკვე. ოპ. კაია. აი ჩამოვა ახლა. ძა რვაში შევედი, თაური გამბავი, ახლა რვაში ვარ. ეხა პირველობაზე უნდა ვიწოლოთ კიდევ და რამენერ ერთ უნდა მივაქციო პირველობისკენ. ტის რა არის ლავის რაღაცა მაიმუნობაა, ძალიან მაგარი, რამდენი მაპი არის ამ თამაში, სიგიჟე რაღაცნაირი. აუ იმედია დალაიქეთ, მაგარი იქნება კიდევ ერთი ეპიზოდი, ისო გადამაგებინოთ, იმიტომ რომ ძალიან საინხალისო თამაშია. ოპ ოპ ოპ, წავიდა წავიდა. ოპ, არა რანდაიურა. აა პირველობაზე არის თან თამაში ხო? კაი, ჩი ჩასულია ლავა. რა ხوار ხატავ, ნუ დაველოდოთ იქ რაღაცნაირად. არა, მეთქი მივახცევ თქო, ძალიან ჯქარო. ვერავიურე მიდის? ძალიან გაჭიტილია ხალხი. არა! რანდაიურად უნდა გავიდე. ოპ, კაი, დავიდა. და ხა მივასწრებ ესე. მივასწრებ. არა, ვერა, ბიჭო, რა უბიძურება. ოპიტა პირო მოკვდი. აუ, აქაც ურტყავს მეთქი გადავრჩები თქო აქ. ვა, რა ხდება, რა ხდება? ვერავი ვერ მივიდა პირველობისკენ თან. ყველა გაჭედილია. არა! ჩემი ვერ ვასწრებ, ვიქტორ გაჩერდი, ვერ მიასწრებ. შო, უნდა გავჩერდეთ ახლა, მინდა ერთ. ვერ ხტები! აა, ჯერ იქით უნდა გადავიდე, ახლა დავინახე. შო, წავიდე პიდაპირ იქით მივდივარ. ბასერე მივდივარ კი. კი უჭველი მივდივარ კი. შო, შევიდა ვიღაც ერთ ადგილას, რა მაგრად გავიჭედე ეს რამოპია, რა უბიტურება არის. აზიარო, მაგა ჩემნარი სკინი წინასკინი მოიგო. მოკე, თუ მოგიწონეთ ახ ხახნო ვიდეო, მაშინ ლაიქები არ გავიწყდებათ, წინა ვიდეობის ნახეთ იგით. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში, ნახვამდის.